მოგესალმებით, ეს არხი გუჯას გარაჟია და დღეს ჩვენ განვიხილავთ Ford Model T-ს, რომელიც მაღაზია iCollector-ში შევიძინე. აქ რასაც ხედავთ, აი ეს სამი მოდელი, ორი Ford GT და Ford Model T მაგ მაღაზიაში არის ნაყიდი და აუცილებლად ლინკი აღწერაში იქნება და ესეთ მაგარ მოდელებს შევკვეთებთ თქვენს თუ გადახვალთ. და ძალიან დიდი მადლობა მაგ მაღაზიას, იმიტომ რომ ძალიან მაგარი მოდელებია. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობას გადავუხდით მაგ მაღაზიას ესეთი უნიკალური და ორიგინალური ავტომობილებისთვის, რაც მოგვაწოდა მაგ მაღაზიამ. და რაც მთავარია, აგერ ჩვენი გმირი არის Ford Model T, რომელიც დღევანდელი ჩვენი გმირი. ხო, რომელიც არის Mini Champs-ის წარმოების 1.53 მასშტაბისა. Mini Champs არის გერმანული ბრენდი და საკოლექციო მოდელებში საკმაო პოპულარობით სარგებლობს მსოფლიოში და ძალიან მაგარი დეტალიზაცია აქვს. Mini Champs-ების ხვებიც იქნება აქ, იმიტომ რომ ჩასაწერია რაღაცები და დეტალიზაცია არის ძალიან მაგარი. Mini Champs-ის ქვებრენდის Maxi Champs-ის Lamborghini Diablo ჩვენ ჩაწერილი გვაქვს და ისიც ძალიან მაგარი დეტალიზაციით არის. და ეს ჩვენ კოლექციაში პირველი Mini Champs-ია, ხო? არა, ჩვენ გვაქვს Mini Champs-ები კოლექციაში, უბრალოდ არხზე არ გამოჩენილი. ჯერ. გასაგებია. ეს კიდე არის ეს არის საიუბილეო 100 years edition-ი, რომელიც Mini Champs-მა Ford-ის 100 წლის თავთან დაკავშირებით საიუბილეო სერიები გამოუშვა. კი ბატონო. და საკმაოდ რთულად საშუალებელი არის. და მაგ მაღაზიამ შეიძლება ჩამოიტანა. ჩვენ როგორც რო სირთულეები გვიყვარს, ხო. აგერ სხვათა შორის კონკრეტულად ამ მოდელ T-ს ძალიან დიდი ხანი ვეძებდით. კი, ამავე ფერს. სხვა ფერი არ არის ფიზიკურად, მაგას მოდი მე ვიტყვი, იმიტომ რომ მაგ წლებში როცა ეს მანქანა გამოვიდა, ფიზიკურად სხვა ფერი არ არსებობდა. არა, ეს მოდელი როცა ეს არის 2014 წლის მოდელი. მაგ დროს 2014 წლის არ არის. ეს 1914 წლის უკაცრავად. 2014 არ არის რა. მაგ დროისთვის გამოდიოდა შავი ფერის გარდა წითელი, ნაცრისფერი და აი თეთრ იმას მარგალიტს რო ეძახიან, აი მაგ ხო, მაგრამ ამ მანქანის ფერი შავი ფერი. ყველაზე გავრცელებული ფერი შავი ფერი იყო, კი ბატონო. მოდი მოკლე ისტორიას მოვყვები. კონკრეტულად მოდელ T-სთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ Ford-ის ისტორია მოყოლილი გვაქვს. ხო, და ერთი რაღაცა მინდა რომ თქვა თავიდანვე. ეს მანქანები, რასაც აქ ხედავთ, ყველა მანქანა ერთად იმიტომ დგას, რომ აქედან დაიწყო და ესეთი შედევრები გააკეთა Ford-მა. კი ბატონო. მაგას შიგადა შეგვიტყვი რა. ხო და ამ მანქანების ვიდეოები ყველა დევს ამის გარდა. ნუ რა თქმა უნდა. ყველაფერი დაიწყო კონკრეტულად მოდელ T-ს წარმოება. ნუ მანამდე მოდელ A გამოუშვა. ის არა, სხვა. მერე ნუ ალფავიტის მიხედვით თითქოს უნდა გაყოლოდა რაღაცა, ნუ იქ S-ი გამოუშვა, Z-ი გამოუშვა, ამ მოდელამდე ვიძახი. ხო. ოღონდ სულ იყო ეტლი ბორბლებზე. ეს ეგრე არ არის. არა, ეს უკვე სრულფასოვანი ავტომობილია. და მისი ოცნება ჰენრი ფორდის ოცნება იყო, რომ რაც შეიძლებოდა უფრო დახვეწილი სატრანსპორტო საშუალება შეექმნა. ნუ ეგ ბავშვობიდანვე ქონა ოცნებად, მით უმეტეს რომ 12 წლის ასაკში პირველი ურთქმავალი ნახა და გაოცებული დარჩა და მან ჩაებეჭდა ტვინში, რომ თვითონ უნდა
რაღაცა უნდა მოეგონებინა. ხო, და შეექმნა. ხო, და შეექმნა. ყველაფერი დაიწყო 1908 წელს, რატო გადავეკიდე ამ 2000 წელს ვერ გეტყვით. 1908 წელს, რომელიც რო დაამზადა პირველი მოდელი, მოდელ T. და რა მოხდა მაგ დროს? აქცენტი გააკეთა სიაფეზე. კი. მაგ დროისთვის მანქანები ხო იყო ფუფუნების საგანი და მხოლოდ შეძლებულ ადამიანებს შეეძლოთ ეყიდა. და ამან გააკეთა ის. და ამან გააკეთა ისეთი ვარიანტი, რომ ახლა წარმოიდგინე იგივე დონის სიტყვაზე რაც Rolls-Royce იყო უკვე. Rolls-Royce ძალიან ძვირია. ხო. Mercedes-ი იყო, იქ ფრანგული ბრენდი იყო კიდე რაღაცა. კი. ეგ ვიძახი 1908 წელს რა, მაგ დროს უკვე რამოდენიმე კომპანია უკვე უშვებდა ავტომობილებს. მაგრამ ღირდა საკმაოდ დიდი თანხა. კი, ვიცი. ნუ ახლა მაგ დროისთვის შენ წარმოიდგინე, რომ ახლა ადამიანს ხელფასი რო დღეში $1 და $1.5 აქვს, როგორ უნდა ეყიდა სიტყვაზე $2000 ავტომობილი. ვერ ეკიდიდა. ხო. და მაგიტომაც ეს მოდელი რო გამოუშვა 1908 წელს, ხო, პირველივე დღეს გაყიდვაში რო ჩაეშვა მანქანა დაადო ფასი $850. მაგარი ფასია. ხო, მაგ დროისთვის კარგი ფასი იყო. მაგის მერე თან ესეთი იაფირო იყო და თან ხარისხზე გააკეთა აქცენტი. მით უმეტეს რომ მაგ დროისთვის ავტობანები და ეგეთი ასფალტიანი საფარი გზები არ არსებობდა. ფიზიკურად არ იყო ქვაფენილი და გრუნტიანი გზები. რაზეც ეტლებით და ცხენებით დადიოდნენ რა. იმიტომ რომ მასიურად ხო მანქანები მაგ დროს არ იყო ბევრი. ხო, რამდენიმე მანქანა. კი, და პირველივე წელს 1908 წელს ხო რომ ჩაეშვა წარმოებაში ეს ავტომობილი, პირველივე წელს ისე მოეწონათ ეს მანქანა, რომ ეგრევე 10000 მანქანა გაიყიდა. პირველივე წელს. 10000-ის სტარტისთვის ძალიან მაგარია. ხო. ნუ სტარტაპისთვის მშვენიერი შედეგი არის, ხო. მაგ წლებში თან. მერე ყოველწლიურად იმატებდა შეკვეთები ამ მანქანებზე. და მერე ეგეთი იდეა დაებადა ეგრეთ წოდებული ბოინში სასაკლაოზე, საქონლის სასაკლაოზე, სადაც საქონელს ხოცავდნენ და ატყავებდნენ და მერე ახარისხებდნენ, ხო? იყო ესეთი ლენტი იყო ჩამოკიდებული და ზედ კაუჭებით იყო ეს ისა ხორცი რა, ჩამოკიდებული და ნელ-ნელა მოძრაობდა. კი. და ეს ყალსფები ჭრიდნენ და აფასუებდნენ ამ ხორცის ნაჭრებს. კი. და იმდენად მოეწონა ეგ ისა, ხო, რომ მოძრავი ლენტი, ანუ ეგრეთ წოდებული. რომ დაფიქრდა, რომ რატო არ შეიძლებოდა, რომ ავტოწარმოებაში გამოეყენებინა ეგ ფუნქცია. და რა გააკეთა? გააკეთა იგივე ვერსია, ოღონდ ჩამოკიდებულიც იყო და პლუს დაბლადამდგარიც. და ლენტი, ლენტური სისტემა, ანუ კონვეიერი ჩამოაყალიბა. და როგორ იყო იცი, თითო ნაწილს, მანქანის თითო ნაწილს თითო ადამიანი უყენებდა. მაგარია. მაგითი ააჩქარა სიტყვაზე თუ ერთი მანქანის აწყობას უნდებოდნენ რამოდენიმე დღე, ხო, კონვეიერული სისტემა რომ მოიგონა, წარმოიდგინე რომ 90 წუთში იწყობოდა ერთი მანქანა. თავიდან დაახლოებით. ხო, დაახლოებით. საათნახევარში. და ეგ ყველაფერი მოიგონა 1913 წელს. პირველი კონვეიერი დააპატენტა. ოფიციალურად, რა, ის საავტომობილო კონვეიერი, რასაც ქვია. ეგ პირველად რო შევიდა უკვე ისტორიაში. მეორედ იმიტომ შევიდა ისტორიაში, რომ წარმოიდგინე რახან კონვეიერული სისტემა გააკეთა, ხო? მანქანის წარმოება გაიაფთა მაგ დროს, უფრო გამარტივდა. და ერთადერთი ინოვაცია რაც გააკეთა, ხო, მანქანისა, ადგა და გააიაფა მანქანა. ხო რა. თავიდან ხო ღირდა 1908 წელს $850.
ადგა და ყველაზე დაბალ ფასად $290 ყიდდა მანქანას. ანუ რა გამოდიოდა, რომ ჩვეულებრივ ადამიანს, მუშას შეეძლო 60 თვეში ეყიდა ავტომობილი. მაგარია მე. ანუ სამომხმარებლო ავტომობილი გააკეთა. კი. საშუალო ფენის და დაბალი ფენის ხალხისთვის გააკეთა ავტომობილი. თან ხარისხი არ დაუვარდა, იმიტომ რომ მაღალი ხარისხის ლითონით მზადდებოდა, მით უმეტეს რომ მაშინ ასფალტი და ეგეთი რაღაცეები არ იყო. ხო, კიდე რითი შევიდა ისტორიაში ფორდი. კონვერით ხო შევიდა, ვთქვით. მეორე. მაგ დროისთვის ხო 1908 წელს მუშას ხელფასს უხდიდა $2.50. თვითონ. კი. ხელფასი ქონათ ეგეთ დღიური ხელფასი. როგორც კი კონვეიერი გააკეთა, ხელფასი გაუზარდა, გაუხადა $5. მაგარია. ანუ გაუორმაგა ხელფასი. ხო. მოხდა ბუმი მაგ დროს ბოდიში, გაწყვეტინებ, მოხდა ბუმი მაგ დროს. ხალხი როგორია ეხლა მაღალანაზღაურებადი სამსახური და რა 1913 წელს $5. მაგარი. შევადაროთ საქართველოს. ხო, არა, ეს ვინც პატარები ხართ და გაგეჩიგნათ რომ $5 და რაღაცა მე-20 საუკუნის დასაწყისია. ხო. ეგეც გაითვალე. 100 წლის წინანდელ და უფრო მეტი ხნის წინანდელ ამბავს ყვები რა. გახადა მაგ ხელფასი. ის წინა ვიდეოში ფორდის ისტორია რომ მოუყევი რომ იქ სპეციალურად ის რომ განყოფილება სადაც მუშაი რო ისვენებდა და მაგაში რო ხელფასს უხდიდნენ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უსაქმურობაში უხდიდა ხელფასს. ხო, ეგეც მაგის მოგონა. როგორც კი კონვეიერი გაჩერდებოდა, მაგ დროს და საათი ეყენა, ხო, მაგ დროს საათი ჩერდებოდა და ხელფასიც უჩერდებოდათ მუშებს. და ეგრევე მაქსიმალურად ცდილობდნენ რომ მალევე აღედგინათ ის დაზიანებული დეტალი იმ კონვეიერისა, რომ მალე დაძრული იყო, რომ საათი ისევ ამუშავებული. ეგეც მაგან მოიგონა. ეგეც მაგისი მოგონილი იყო. ეხლა რატომ მოვიტანე ეს ავტომობილები? მე ხო თქვი კაცო. ხო, ეს ავტომობილი რომ არა ხო? ესენი ვერცეთი ვერ იქნებოდა, მართალი ხარ. პლუს მაგასთან ერთად ხო კონვეიერი რო დაამზადა და კონვეირული სისტემაზე რო გადავიდა. რა თქმა უნდა, ქარხნები გაფართოვდა რამე ყველაფერი და წარმოიდგინე რომ უკვე 200 და 300,000 მანქანებს უშვებდა წელიწადში. თან შეკვეთები არ თავდებოდა. და ეგ ყველაფერი გაგრძელდა 1927 წლამდე. ანუ ეს მოდელ T გამოდიოდა 1927 წლამდე. 2008 წლიდან. ეს 1908 ანუ 19 წელი გამოდიოდა, წარმოიდგინე. და ამ 19 წლის განმავლობაში ხო დაახლოებით 10 მილიონ მანქანაზე მეტი გამოუშვა და გაყიდა. ხო. პლუს მაგასთან ერთად ხო თან ეხლა ძალიან მარტივი სახმარი იყო მანქანა. ხო, სულ რაღაც 20 ცხენის ძალა ქონდა და მაქსიმალური სიჩქარე ქონდა 65 კმ/სთ. მაგ დროისთვის და კაია. და მაგ დროისთვის ხო თან სერიული მანქანა, არანაირი სპორტული და არაფერი. არა, გიდა. ხო. თან იყო უკვდავი, არ ფუჭდებოდა. არც ეხლა არ ფუჭდება. ხო. მოკლედ აი ესეთი მოკლე ისტორია მოვყევი კონკრეტულად ამ მოდელზე, მოდელ T-ზე, რომელიც რო ავტოინდუსტრიაში შევიდა რა მაინტერესებს. ეს უფრო ადრინდელია ვიდრე ჟუკი, ხო? რა თქმა უნდა. ჟუკის ვიდეო ძდებს. ჟუკი 30-იან წლებში გამოვიდა. ხო, ჟუკის ვიდეო ძდებს. და ეს გამოვიდა, ხო გეუბნები 1908 წელს და ჟუკი გამოვიდა 36 წელს. ანუ ხო, ეგ მაინტერესებდა. ხო, და ავტოინდუსტრიის ანუ შეიძლება ითქვას, რომ დამფუძნებელი არის ავტომობილის დასაწყისი, საიდანაც დაიწყო ეს ყველაფერი. მართალია პირველი მანქანა Mercedes-ის კი, რომ მაგის მერე რომ ეს მოდელი გამოვიდა. მაგის მერე არა, კაიხნის მერე გამოვიდა. ხო, ნუ მერე ეს მოდელი გამოვიდა, მერე ეს მოდელი გამოვიდა და ეს მოდელი ერთ-ერთი ბოლო მოდელი აგერა ეს მანქანა. ეს მოდელი სერიული არ არის.
ხო. ჩიფუზი გაკეთებულია ვინც არ იცით, მაგრამ ამის რეპლიკის ყიდვა შეგიძლიათ $100,000 და საქართველოში ჩამოიყვანეს. შორტიდან გაიგე. ხო, ნუ აი ახლა წლოვანი გამოშვების წლების მიხედვით იმაშვები რა, რომ ახლა ეს მოდელი გამოვიდა 66-ში, ხო? 66. ხო, 66 წელს ეს მოდელი გამოვიდა, 69 წელს ეს მოდელი გამოვიდა. 67 წელს. 69-იანი ეს არის. ხო, 69 წელს ეს მოდელი გამოვიდა და 2017 წელს. 15-ია. თუ 15-ში. ხო, 15 წელს. და ეს არის, ნუ ეს გამოსული და ამის წარმოება დაიწყო 1908 წელს, კონკრეტულად ეს მოდელი, აი ჩვენ რაც გვაქვს, არის 1914 წელია წერია მე მგონი. კი, 1914 წელი. სადგამზეც ვაწერი. ხო. ხო და წეგან დამოვიდა რომ მეთქო და მოდი ვილაპარაკოთ ამ მოდელს რო იყიდოთ მინიმუმ რამდენი უნდა. კი ბატონო. რო გადავალოთ eBay-ზე რომ ნახე მინიმუმ $60 ღირს შიფინგის წონის და ყველაფრის გარეშე საკმაოდ იშვიათი მოდელებია რა. ანუ რო დაითრიოთ უნდა გიხაროდეთ რა. ხო, აბა. კოლექციონერებისთვის კიდე მაგარი რამე. ხო, თან მით უმეტეს რომ კონკრეტულად ამ მოდელს მე მართლა ძალიან დიდი ხანი ვეძებდი. ვიცი, მეც. რომელიც ძალიან მინდოდა რომ კოლექციაში მქონოდა ეს მოდელი რა და აგერ უკვე გვაქვს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აი კოლექციებს. რომ ესეთი ძალიან მაგარი მანქანების ჩამოტანა შეუძლიათ. კი, კი. და ძალიან მაგარ ფასებში. კი ბატონო, მაგაში გეთანხმები. კარგი, ახლა მაყურებლებს თავი აღარ მოვაბეზროთ ჩვენი და არ დაგავიწყდეთ რომ 10,000-ზე მთავარი სურპრიზის პირველი ვიდეო უნდა დაიდოს, რომელიც ერთი რვა მასშტაბში. ხო, გაზიარებაც არ დაგავიწყდეთ. და ლაიქებაც, გამოწერაც და კომენტარებაც ყველაფერი ქენით. ხო. ამ ვიდეოს გაშვების მერე შემდეგ კვირას უკვე იმ ვერსტაპენის ფორმულა 1-ს გავათამაშებთ მეორედ. ხო, უწევს. ხო. და იმედია უკვე დარღვევების გარეშე. ხო, ვიდეოებს უყურეთ ყურადღებით კიდევ ერთხელ ვინაურეთ. ხო. იმიტომ რომ ამის გაშვება გვიწევს ჩვენ 23 რიცხვში და 30 რიცხვში გავათამაშებთ. არის ბოლო ვიდეო ამთვის. გაგრას. და ხო, და წეგან დამოვიწყდა და მინდა მაყურებლებს ყველას ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ პირველად დაიწერა ეს პირველად მოხდა ეგეთი პრეცედენტი, ერთ-ერთმა შორტმა 100,000 ნახვას გადააჭარბა. კი, 100,000 ნახვას და რეკორდი მოიხსნა. კი ბატონო, ჩვენს არხზე რეკორდი მოხსნა მაგ შორტმა უბრალოდ. გამომწერებსაც დიდი მადლობა, რომ ასე თუ ისე კაი ტემპით გვემატება გამომწერები და პლუს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა 2 მილიონ ნახვას გადავწყვეტ. ხო, 2 მილიონსაც დავწყვეტ. კი ბატონო. კარგით, აბა დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე. What?